Ագրոնդի ծուրպասը տել եմ ուրաբլավով գրձել դեպը գադեցեմա շուղոտղը Քոթայիշի, ռոգործ աղունիշնեմ, խես Քոթայիսի ձալին սա ինտերսո գամը պենաս ումը սպինձլև, սա ինտերսո գամը պենա իղսնեմը, դետ Ինտերեստեպիտ ովելթուս դետ կոնի տելովիզիս էթերշի, ովելթիս ղերդեպա իս թեմեպի դա իս ախալի ամպեպիր, ասետ չու ախործի էլ էպտխոմ է ախալգազրդուլիս մի մարդուլեպիտ. Դա մեմ միվես ալմեպի թուկի ու պրող շիրատ մողտեպա Սոգոտատ հաշեմ արտեպաքս։ Դղես ու արես էթի կանց ոպիտրով ունդաց ավիտի դոնդով նախու ձալիան սա ինտերեսու կամոպենա, ռոմելից այմ մամու պրոյեկտիս զոգատատը Քութայիսիս մունիցիպալիտետիս մերի ասակուս ախալգազրդուլ ինիցիատիովիս պրոգրամը գամոցխադեպուլի, ռոմլիս խիրեբուլ է բարիս ասիատը սիլարի, դա ամպրոյեկտիս պարգլեպշի խործել դեպա սխադեսխո ավեստրովից հայինտերասով գամոպենաս։ Մոտի թույսա ոպրոտ խոյ եմ իր արսի զոգադատ ամի ինիցիատիվիս, դա վինար են ես ադամիանովի։ Դիախ, ես են յարի են ախալգազրդեպի, ռոմլևսաց ակտա ախալգազրդամ կլևարեպի, սակարտուոս ախալգազրդամ խելովանդ ասոցիացիա, ռոմլևի ծակ մոտ բեոր սայնտ էրեսո, դա սաչիր բորոտ պրոյեկց ախործի էլեպս, դա սորետ ամ ախալգազրդամ կլևարդա ինիցիատիվայի գոմարեովա, մողտա սխադասխա պոտոյովիս, դա սխադասխա ձալիան մրավոպերովանի ինպորմացի արսևովս կութայիսի, ամպերիոդիս կութայիսի շես ախեպ մագրամ, սամցուխարով դես ինպորմացիևի թու կապանտ ուլիադը սաբետնիորով շեքնովա սպեցիալուրի սագամոպենով մասալա, դա ես գամոպենա դղես հասած չյոն վեստրավիտ հարիքնեպա էր ջերադի, ռոգործ պրոյեկտիս ավտորև մա գույիտխես դա չյոնի պիրովաց ես արիս, ռոմ սխադասխադրոսած կրիպես, դա արմոաչինաս դա դղես եխամ զուստադես մոլոդինի մակցրով ձան սա ինտերեսո ինպորմացիաս մի ուղեպ մատգան իմազեր իս շեսախեպած արմոտ գենարգոքս է դարձմուն է պուլիվարով բեորի Քութայիս է լիստույս սա ամակոյիքն իդիա, բեորի սա ինտերեսո պրոյեկտի, ռաց շեմ դգոմ թելմա սակարթոլո մայիտ աձա, այմ մագալթա դերթերթի թեմ առազեց իսա ու բրես դա մեծ պրոյեկցրությա գավեց հանիթի խոյսրով, զակարյա պալիաշուլի Քութայիսի արստեպա, պրոստրատ մելիտոն բալանչիված է Քութայիսի խսնիս սամուսիկո սկոլաս, Քութայիսի իղսնեպա էստետիկի սազոգադով ես, ոտ ձան սա ինտերեսով աղաց արիստա, ոզ դա մեր տեսա ուկունեշի, սա ինտերեսով այր ասպի քրովդը, չու ենի իմ դրոյինդելի ծինապարի, ասետքատ իմ դրոյինդելի Քութայիսելի Քութայիսիս կուլտուրուլից արսուլից արմջերը, այդ խվելա Քութայիս թիտոյուլի Քութայիս էլիստույս սամաղոարի, դա ես ու արիքրել բերջերադիմա ես մոմցոնսք, ուալազեմ մետադրու այմ խողոտ ու դղեսքի արնախոտ, մերը
ուկես աշոլ բեիքնեբա։ Այան պրոյեկտ իս պարգլեպ շիքնեբա, գարմայորը բրոգոր Հագուս խելշե սախևի մասալը ռոմել չեկից լիաչուն որոգործ կարտվելս, այսև է ուծխոյել տուրիստը, դկարո էս արիշ ենի սահամակոց արսուլի դա։ Անու կադացրիտ վերվիտ, ույթրոմ մայի մագալիթատ տուրիզմիս ծենտանի գոմոլապարակ Դա սավարավոտոտ գահացնովնին, դա չուան էրդերդ խոնիս ձեպած չէ գուծլիարո տորիզմիս ծենտրթաներթադած գավակետոտ հեսկոլա պերիտումցա ամետապսը չվենի մոտ խովնայի գոյսրոմ շեգրով բիատ ես մասալա, դա շեմդեք ծարմոյետ Լոգացի է խոլ, բծ հայինտարեսու, սատ ունամ մովիտն են դա ինտարեսը բոլի այդամին են, բյությած դրոշի մոգզավոր բագամիսրախոսի։ Ես ապերի դա մեղ պիքրովրով իմ ախալ գազրտապես ուս ինձան պրոյեկց է մուշալ դա, սակ մոտ սա ինտերեսը իկնեբուտա ես ապերի։ Ձել ենք ալգերով ես ապերի կուտայիշի ծոցղ դա մամակամ, դկոյան ինտերեսը պշի շրամդենա չէ դիս այս այգոնդ պիլիշի պատումշի տասիշամ դեկ կավոպին ամագրամ, թուք իկնեբ մատիմ խրիդամ, թուքատի գիվ է կալակիս մույնց, խատիսկու կալակիս մույնց պարլտետ է բիտով մոտխոնա, չույն սիամովնը բիտեց արուտ գենտ, մատ չույն մասելաս Թիտովուլի կուտայիս է լիստույս այս պրոյեկտի դա ամպրոյեկտչի թավմուղրիլի իս իստորիուլից արսուլի, ռասաց ախալ գազրդեմա միակուլ ես դաց արմագույտ գինես։ Համոնարով մոսացի այղ էպս տարձտա արիս թուարա ուպասոտ, թուրայի մոտիպ մոսացոյույի արիս աչիրորոմ կավոգույի ատարձտա Սուդիրաղացուն դավտքան մագրամ, կութա ես էլի ախալ գազրդեպի առարիան ձալիան ակտի ուրեպի։ Ումցախ շիրատ ամբոբ են դա սմենի արոմ հաղացնիպիս ակտի ուրեպի սիմցիրի է։ Դիախ։ Այն մեմորանդումիս գափորմեպա, ամը ինիցիատիովիս ավտորեպտան ձիրթատա, վափորմեպտ մեմորանդումս, ոխոնդ մատ իմ խրիդանացուն դա իխոս, թունդաց պինասուրի թանամոնած իլովա, իմիստույսրամ դավինախոտ նամ դվիլատ մատ թվիս արիստուարա ես
ციან მათ აი ამ შესაძლებლობების შესახებ. იქნება არ იციან და სწორედ ამიტომ არის ფერიყენებენ ან არ იყენებენ. ჩვენი ინიციატივების შესახებ ინფორმაციას წინასწარ თქმა უნდა ვაუცილებთ სხვადასხვა არხებით, ეს იქნება სოციალური ქსელები, ტელევიზიები თუ საინფორმაციო სააგენტოები თუ ასე შემდეგ და ყველანაირად ვცდილობთ რომ თვითონ ასევე ვაკეთებთ შეხვედრებს უნივერსიტეტებში და ასე შემდეგ და როდესაც ახლა დაიწყება 2020 წლის ბიუჯეტის ათვისება ჩვენ მეც ბატონო თარსაც ოთარ ლორთქიფაინძე რომელიც არის ქუთაისის საკრებულოს კულტურის სპორტის ახალგაზრდობის სფეროს კოორდინატორი საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე უბრალოდ მაპატიოს ოთარმა მისი თანამდებობაზე და ვერ ვასახელებ ხოლმე იმდენად რთული დასახელება აქვს და ოთარიც არის მონდომებული და ჩვენ ვართ შეთანხმებული რომ აი სხვადასხვა უნივერსიტეტებში სხვადასხვა დაწესებულებებში გავაკეთებთ კიდევ ერთხელ ამის პრეზენტაციებს რა თქმა უნდა სოციალურ ქსელებში და სხვადასხვა ტელევიზიებშიც მივალთ და ვისაუბრებთ რომ რა შეიძლება მეტ ახალგაზრდას მოვუწოდოთ იყვნენ გაბედულები ან ჩვენ არასდროს არ ვაკრიტიკებთ პროექტს აი აქ რაღაც აკლდა ან აქ რაღაც ზედმეტი იყო ან აუცილებლად კლიშე სტანდარტული პროექტის ფორმა წარმოგვიდგინონ და დაასაბუთონ მთავარია დაასაბუთონ ინიციატივის აუცილებლობა რატომ არის ეს ინიციატივა გასაკეთებელი განსახორციელებელი რა აუცილებლობა და რას მისცემს ქუთაისელ ახალგაზრდებს იმიტომ რომ თუ კი არ ჩანს პროექტის მდგრადობა თუ კი არ ჩანს ის თუ რისი მომტანი არის ახალგაზრდებისთვის მხოლოდ ერთმა ადამიანმა გადაწყვიტა ასე არ არის. თან გვაქვს ყავს ისეთი კომისია დაკომპლექტებული, რომლებიც საკმაოდ კრიტიკულადაც კი უდგებიან ახალგაზრდულ საკითხებს და ადამიანი თუ კი კარგად არ არის დარწმუნებული თავისი ინიციატივის და თავისი იდეის სისწორეში, მდგრადობაში, საჭიროებაში, ცოტა რთულია მათ ნოვაციების მიმღებლობა რამდენად აქვს კომისიის წევრებს. მე ვფიქრობ რომ ტრადიციულები ვართ თამამ ნოვატორები რამდენად არის განსხვავებული იდეები რამდენად მოსწონთ ხო მინდა გითხრათ რომ აი მე წამოვიღე სპეციალურად ჩამონათვალი იმ პროექტების რომლებიც ჩვენს მიერ განხორციელდა და ამ ერთი წლის განმავლობაში და მათ შორის არის ბევრი ისეთი პროექტი რომელზეც შეგვიძლია ვთქვათ რომ არის საკმაოდ ნოვატორული და ანუ მათი მხრიდან გახდა ესეთი პროექტები მოწონებული და მხარდაჭერილი მაგალითად street art-ის თემა როდესაც თქვათ ქუჩის ხელოვნების ფესტივალი ნიკო 2019-ის ფარგლებში მოიხატა მადლიერების სახლის უზარმაზარი ფასადი და ასევე ქუჩის ხელოვნებას ეხება ურბანული გალერეა რომელიც ახლა ხორციელდება ლევან ბიბილეიშვილი არის მისი ავტორი და ამ პროექტის ფარგლებში ეხა მიმდინარე პროექტი არის ეს და ამ პროექტის ფარგლებში უნდა მოიხატოს ქუთაისში 4-5 ლოკაცია და ეს იქნება ლოკაციები, რომლებიც საინტერესო იქნება როგორც ადგილობრივი მცხოვრებლებისათვის, ასევე ტურისტებისათვის და თან ამ street art-ით უნდა გაცოცხლდეს ანუ ძველი ფერწერული ნამუშევრები და ამას თანამედროვე მხატვრები მოხატავენ და საკმაოდ საინტერესო იქნება ჩემი აზრით. ანუ გვიყვარს ქუჩის მხატვრობა, ტრენდულია და მოდური გახდა. ასევე შესაძლებელია. კი, და ესეთი არის. საინტერესო ხდება ეს street art-ის ლოკაციები ქუთაისელებისთვისაც, ტურისტებისთვისაც, ანუ მას აქვს პლუს ამას ურბანული თვალსაზრისითაც ალამაზებს ქალაქს, ხო და თვალსუხარია, რომ რაღაც მოუწესრიგებელი შენობის ფასადის ნაცვლად იქ ხდება ძალიან ლამაზი საინტერესო. კი, ახალ სიცოცხლეს იძენს ეს ყველაფერი. გავაკეთეთ ესე პროექტი ჩემი კონსტიტუცია, როდესაც ხელოვნების ან თეატრის თეატრალური საზოგადოების წარმომადგენლები კითხულობდნენ კონსტიტუციის გამდენ პერფორმანსებს, ესეც საკმაოდ საინტერესო პროექტი იყო და ისეთი, რომელიც ჯერ არ განხორციელებულა. ასევე გავაკეთეთ ისეთი პროექტები, რომლებიც ითვალისწინებდა ახალგაზრდების ჩართულობას და მათ გადამზადებას. ესეთი არის მაგალითად ახალი მომავლის ელჩები, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაცია ნათელი მომავალი აკეთებს და მომავლის ელჩების პროექტის
ხარგლებში ახალგაზრდებს ვაცნობთ ნატოს და ევროკავშირის პროექტებს, თუ რატო უნდა დაუახლოთ ეს თქვა საქართველო, რატო უნდა რა გვინდა ეს? ანუ იქნება თუ მხოლოდ თამონ ახალგაზრდებს არ გადაამზადებთ და არ ჩართავთ ეს საჭიროებების ფასახშიც მეტად იკვეთება. ხო, ახალგაზრდებს მეტი მიმღებლობა აქვთ ამ ევროპული კურსის და მეტი მოთხოვნაც ვიდრე წინათაობის წარმომადგენლებს, მაგრამ ახალგაზრდების გადამზადება არის ჩემი აზრით საჭირო, იმიტომ რომ აი ზუსტად მათ ოჯახებში, მათ ირგული შემდგომ ოჯახი წევრები გადაამზადა. კი, აი გადაამზადა და გავრცელონ ეს ინფორმაცია და ახლებური სული შეიტანონ ამ ყველაფერს და ევროპა კი არ გუბრყვნის და გათახსირებს, ხო? კი ბატონო, ახალგაზრდება ზუსტად იცოდნენ რა უნდათ ევროპაში. ანუ რატო გვინდა ევროპაში და რატო არის საქართველოს სწორი არჩევანი ევროპული არჩევანი და აი ამ ყველაფერს შესახებ რო ახალგაზრდები ისაუბრება, საინტერესოა. ასევე ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც ეხა ხორციელდება და ეხა დამირეკეს გადაღებიდან, ეს არის ქუთაისი კითხულობს ვეფხისტყაოსანს, რომელსაც რუსთაველის საზოგადოების ქუთაისის ახალგაზრდული ორგანიზაცია აკეთებს. ანუ ქუთაისელი ახალგაზრდები კითხულობენ ვეფხისტყაოსნის სტროფებს და მოხდება ვიდეო გადაღება და ანუ ახალგაზრდებში ვეფხისტყაოსნის პოპულარიზაცია და ეს არ იყოს მხოლოდ სასკოლო დავალება, რომ ავთანდილის ანდერძიზე პირად უნდა ვიცოდეთ და გაუაზრებლად უნდა დავისწავლოთ, ხო? კი, აუცილებლად თემა უნდა დავწეროთ ქალთა სახეები რუსთველთან, ხო? გაგახსენდა, ხო? სკოლის სკოლაც გამახსენდა და ის რამდენიმე კვირიანი რაღაცა ძალდატანებით ანჯვაცელო ის რაც შეება სიამონებით ვისწავლოთ, ხო? კი, იმიტომ რომ გარკვეულწილად ანუ რაღაც საზეპიროები რომ უნდა დაგვეზეპირებინა აუცილებლად სულ კლიშეებად ქცეული თემები რომ უნდა დაგვეწერა, აი ახალგაზრდების სხვანაირი ინტერპრეტაციით სხვანაირად შეხედავენ ამ ყველაფერს და ეს საინტერესოა. მე ვფიქრობდა თან ამასთანავე ეს არის პროექტი, რომელიც აი 21 საუკუნეში რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიებით ხდება პროექტის განხორციელება, მაგრამ თან ვუბრუნდებით რუსთველს და თან არ ვკარგავთ იმ წარსულს და იმ ფესებს და ეს საკმაოდ საინტერესო პროექტია ჩემი აზრით. ასევე ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ეხა ხორციელდება, წავიკითხავ თქვენს ნებართვით მის სათაურს, უპასუხე დროის მოთხოვნებს და გახდი წარმატებული მეწარმე ციფრული მარკეტინგის საშუალებით. ეს არის პროექტი, რომელიც გულისხმობს აი ისწავლე კეთებით პრინციპით ახალგაზრდებისთვის სწავლებას, აი ამ თანამედროვე ტექნოლოგიების და გადამზადებას ამ კუთხით, რაც მერე საჭირო არის ყველა სფეროში, ყველგან აბსოლუტურად და ახალგაზრდების გადამზადება ამ კუთხით ქუთაისელი ახალგაზრდების ძალიან მნიშვნელოვანია და თან ამასთანავე სამწუხაროდ უნდა ვთქვათ ისიც, რომ ქუთაისელი ახალგაზრდები, როდესაც გადიან დასაქმების ბაზარზე, საკმაოდ დიდ კონკურენციას აწყდებიან ხოლმე. ამიტომ ის არაფორმალური განათლება, რომელიც ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია და რაშიც აი თუნდაც ინიციატივების დროს ვაკეთებდით, რაზეც ვაკეთებდით აქცენტებს, ძალიან მნიშვნელოვანია მათი შემდგომი დასაქმებისთვის და როდესაც ქვეყანაში გლობალური პრობლემა, დასაქმების პრობლემა და მათ შორის ახალგაზრდების დასაქმების პრობლემა, ეს ეგრეთ წოდებული გადამზადების პროგრამები, რომლებსაც ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით, თუნდაც ამ შემთხვევაში ციფრული მარკეტინგის მიმართულებით ვაკეთებ, მე აი ზუსტად ამ დასაქმების საკითხში არის დაინტერესება ამ პროგრამებში. რა თქმა უნდა, არიან ქუთაისელი ახალგაზრდები ჩართული და ნათია ნამიჭეიშვილი, ქალბატონი ნათია ნამიჭეიშვილი არის ამ პროექტის ავტორი და ის ახორციელებს და საკმაოდ საინტერესო პროექტი გამოვა ბოლოს და იმედი მაქვს, რომ ასეც გააშიქოთ, როდესაც ექნება მისი შემაჯამებელი ღონისძიება. კი, ჯამში როგორ ვაფასებთ აი ამ თქვენს ინიციატივებს, თქვენს შესაძლებლობებს და ის მომტანია, ხო, აი სამომავლო პერსპექტივებში. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ინიციატივებით, როგორც თავში აღნიშნე, ახალგაზრდებს ეძლევათ შანსი, რომ თვითონ თავიანთი საჭიროებიდან გამომდინარე თვითონ გააკეთონ პროექტები, თვითონ შემოიტანონ, მიიღონ გამოცდილება თუნდაც პროექტის წერის. თუნდაც ერთ შემთხვევაში არ მიიღოს კომისია. ერთ შემთხვევაში გამარჯვების შემდგომ მარცხი და ასე შემდეგ, ხო, ყველა გამოცდილება. აი, ბენდუქიძე მთქვა, რომ არ არსებობს ან გამარჯვებ, ან ისწავლიო და ამ შემთხვევაში ან დავფინანსებ პროექტს, ან ისწავლიო პროექტი როგორ უნდა დაწერონ და თან ჩვენ არ გვაქვს შეზღუდვა, რომ წლის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ უნდა შემოიტანოს და თუ კი ადამიანმა განიცადა, თქვა, ესეთი წარუმატებლობა და მისი პროექტი არ მოიწონა კომისიამ, არ უნდა დანებდეს, ხო, ახალი იდეა უნდა აუცილებლად, ან თუ კი მისი იდეა მიაჩნია იმდენად მნიშვნელოვნად, რომ აუცილებლად უნდა გაკეთდეს, თავიდან წარმოადგინოს, კი, დახვეწოს სხვა
Tanets Gaiaros Consultatia Magalitat, Chungoxa, RTS, die Komponente Chadebuli, und da ich aus dem Zirek Uleva. Sag ich Zirgulura, Kageton Mokuleva, Ratuarius Projekt, die Sajran, mit Hamna Nikolaus Schelleba, Pikro, Brogats Projekt, die Ausrobat Nagan Hotel des Magram, Chem Zirgul, Sozium, Minimum, Hatik, Azimains Honda Pikro, des Esero, Amiskak, etaba, Ausrobat, das Sajrota. Ich habe mich gefragt, ob ich mich gefragt habe, Garkoli Kriterium, aber es ist unter Tag mal Opilos, Initiative ist Autorma. Da ist aber alles Garkoli, also ist ein Geblob, als man das jetzt Projekt ist, aber gar keine Schöne, Temis Sachel, Zaubrom, Achal Gazer Temis Sachel, Zaubrom, Garkoli, Gupis Sachel, Zaubrom, Mere, Matiel Chichar, Hotamon, da Mere, Ragazamiat, aber Projekt ist schon gesagt, es ist Zaubrom, da mochte es, und Ragazner, da wird es halt der Tro, Projekt im Hügel, und Bolum, da. Am Initiative ist ein Problem, ist die Zaris Roma. Aber Tlebs, ich schirm, Tlebs. Ich habe Projekt ist ein Projekt, das ist ein Projekt, das ist ein Problem. Ich habe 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 Jerry, du kannst ja hören. Ich weiß nicht, ob du das damit hast. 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 Ich habe gesagt, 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 ich Quat Chemisam Sahoris Prosia Levank in Surashulis, and quat Pirovnul Donese Arichos, quat da Pirovnul Surulevze Arichos, das tolle Budget, Arabet Rachel, Meti Adamian Chartos Majida, Meti Adamian Spatrona, Gavitualistrota, Amiton Diatura Nahagas de Masfanzara. Kultura Gavashredet, Ravalgis Hot, Samona. Damit in Kamacharen, Kulturman, not Amromalitama, Romaga Marga, Ischere, Samsohrot, Chelma Sama, Musical Mazarsum, Huaduzigamo Penashiram, der Dick, aber Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.
ხშირად ამ ადამიანებს უკულტურობად მოიხსენიებენ გარკვეული ადამიანები, მაგრამ მათ ძალიან დიდი კულტურა აქვთ დაი ამ კუთხით, მიუხედავად იმისა, რომ ორგანიზატორმა მიმართა თქვენ სამსახურს, მაგრამ არ მოხდა მათი ეგრეთ წოდებული დინამიკებით უზრუნველყოფა, ჩვენ მაინც ძალიან დიდი სიყვარულით გეპატიჟებით ლაივზე, იმედია დატკბებით და ისე ამონეთ, ასე რომ გეპატიჟები თქვენს მიახსენებულ ბატონ ოთარ ლორთქიფანიძეს და გეპატიჟებით ყველას ლოკაცია დაგიტევთ და მოდით ერთად გავატაროთ ძალიან კარგი მეტალისტური პანკორი საღამო პარასკევს გადაშენებით. Imat haru ta ve promo brzante pit magra motzova utsebat una gameketa pina. Moketsasi amuna dges gisurob zayan didi madloba tken rom iqavit chven tan ertat da droebit dagemshedobebi kho tamuna. Drefaso telemaqurablobo shavisvanat gaaktivurdit moket titoli shansi romosats am shemtkhovashi ar aks mishnonoba romeli samsakhuri ktavazobt romeli departamenti da dedamitsa una gamoiqenot da iqot qovoltvis aktivurebi. Ինքնამდე სწორედ თქვენ მერტმა იდეამ შეცვალოს გარშემო ყველაფერი, რა თქმა უნდა, დადებითისკენ. გადაცემის სტუმარი გახდათ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, სპორტის, განათლების და ახალგაზრდობის საქმეთა განყოფილების სპეციალისტი თამუნა ნიკოლეიშვილი. რამოდენიმე წუთით ჩავისვენებთ და კლუბ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.